მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო. ასე თემაზე, სიტუაცია ძალიან მალე სათქვენოდ შემოტრიალდება. ვნახოთ, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ამ სიტუაციას. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთვის თქვენ სიტუაციას მიესადაგოს ეს ინფორმაცია. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, დამშვიდებულიც და გაწონასწორებულიც. ასე მოქმედებს ტაროს ინფორმაცია ადამიანს. ეს არის ერთგვარი დაპროგრამება. ეს არის მშვენიერი დაპროგრამება, მინდა გითხრათ. აფირმაციები, ტარო, კარგი, საერთოდ აი კარგი სიტყვა ხო მოქმედებს ჩვენზე? ხო მოქმედებს, ხო დადებითად მოქმედებს, ხო? შეიძლება ექიმმა საერთოდ არ გამოგიწეროთ წამლები, მაგრამ ისეთი რამე გითხრათ, რომ თქვენ იქიდან გამოხვიდეთ, აი უკვე გაჯანსაღებული, ენერგიით სავსე. ასე მუშაობს ტაროც. კარგი ინფორმაცია, როგორც სულის მკურნალი, ისე მოქმედებს ადამიანზე. ნახოთ, აბა ჩვენ არ გვინდა ნეგატივი, ჩვენ არ გვინდა უარყოფითი ინფორმაციები, მე ყურადღებას ვამახვილებ უფრო კარგ ინფორმაციებზე. გამოგიტყდებით და ცუდ ინფორმაციას, როცა საჯაროდ ვშლით აროს, არ ვაჟღერებ, იმიტომ რომ მე არ ვიცი თქვენ როგორ მიიღებთ ამ ინფორმაციას. შეიძლება დაპროგრამდეთ, შეიძლება ცუდად გახდეთ, შეიძლება ავად გახდეთ, მე ხო არ მინდა ეს, მე არ მინდა, ჩვენ აქ ვართ, იმიტომ რომ გავერთოთ. ჩვენ აქ ვართ, მე ვარ აქ, იმიტომ რომ თქვენ გაგიხალისოთ ცხოვრება. მე აქ ვარ, იმიტომ რომ თქვენ შეგიმსუბუქოთ პრობლემები და საფიქრალი. და მე ვახცევ ამას. მე ვიცი რომ ამას ვახცევ. ჩემს ჩანაფიქრს ყოველ ჯერზე. ეს არის ძალიან კარგი. სიტუაცია ძალიან მალე სათქვენოდ შემოტრიალდება. ნახოთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი, თქვენ როგორ ხედავთ თქვენ. მეორე, სიტუაცია. მესამე, თქვენ ამ სიტუაციასთან მიმართებაში. მეოთხე, სიტუაცია თქვენთან მიმართებაში. მეხუთე, როგორი ენერგიები ტრიალებს ამ სიტუაციაში. მეექვსე, როგორ ხედავს თქვენს ენერგიებს ტარო. და მეშვიდე, სიტუაციის შემოტრიალება, რას თქვენ სული და გულით გინდათ, ხო ასეა, გინდათ. აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. პირველი, თქვენ როგორ ხედავთ თქვენ ოშოძენ ტარო? ოპა, ნახეთ როგორ ხედავთ, ამას შეხედეთ. თქვენ ხედავთ დარდიანს, სევდიანს. ადამიანი, რომელიც გამოსავალს ვერ ნახულობს, როგორ მოიქცეს, რანაირად მოიქცეს, რანა ბიჭი გადადგას, რომ ეს სიტუაცია შემოატრიალოს. შემოატრიალოთ უფრო სწორად. ამის სიტუაცია შემოატრიალოთ, მაგრამ არის გამოსავალი, ამას შეხედეთ. არის გამოსავალი, სამყარო ყველა კარს ჩვენ არ გვიკეტავს. რაღაცა გამოსავალს ყოველთვის გვიტოვებს, რომ თავს ვურშელოთ. აქ არის გამოსავალი, მიეხედეთ უკან. აი აქ. სამყაროდან მოდის ღვთისმადლი, ღვთის დახმარება, მაგრამ უბრალოდ თქვენ ვერ ხედავთ ამას. თქვენ ამჯობინებთ აი რაღაც დეპრესიით ტკბობას. თქვენ იცით, რომ თანამედროვე ადამიანს ახასიათებს დეპრესიით ტკბობა. ეს არის ერთგვარი სიზარმაცე, სულის გაზარმაცება. იმისათვის, რომ ნაბიჯი გადადგა, საჭიროა ენერგია, მაგრამ ადამიანებს აღარ აქვთ ეს ენერგია, რომ იბრძოლონ. გესმით, რაღაც საღად იაზროვნონ, ურჩევნიათ, რომ იყვნენ დაბინდული გონებით, სტაგნაციაში, დეპრესიაში, აი ასე ძილბორანში. არის უკან გამოსავალი, შემოკარგებო, არის. ესე იგი, თქვენ ხედავთ აი ასეთნაირად, ასეთნაირად ხედავთ სიტუაცია. ესე იგი, თქვენ ასე ხედავთ. ეხლა სიტუაციას როგორ ხედავს ოშოძენ ტარო, ვნახოთ. მეორე, სიტუაცია არის და თქვენ ასე ჩანხართ ამ სიტუაციაში. თქვენ როგორც მთვლემარე ადამიანი, ხოლო სიტუაცია არის ასე, გაჯეჯილებული, გაყოჩაღებული და ზემოქმედებას რო ახდენს თქვენზე. Ну, რა თქმა უნდა, თქვენ თუ არ მოიქმოქმედებთ რამეს, გამოიმარჯვებს, აბა რა იქნება თქვენზე. მესამე.
მესამე, თქვენ ამ სიტუაციასთან მიმართებაში ვნახოთ, აბა მესამე არის აგერ. თქვენ ამ სიტუაციაში, ეს სიტუაციასთან მიმართებაში დინებას მიყვებით, თქვენ დინებას. აი ნახეთ, დინებას მიყვებით. ამჯობინებთ, რომ აი ესე იყოთ. ვნახოთ, რას მოგიტანთ, აბა ეს დინების მიყოლა. ვნახოთ, აქვე ჩავეკითხები. რას მოგიტანთ დინებას მიყოლა და ასეთი სტაგნაცია, რომ თქვენ ნაბიჯს არ დგამთ. დინებას მიყოლა. თქვენ ჩანხართ ძალიან ისეთი სუფთასულის ადამიანი, როგორც ბავშვი, მიამიტი ბავშვი, რომელიც ფიქრობს, რომ მე ნაბიჯებს არ გადავდგავ და თვითონ მოხდება ეს სიტუაცია, თვითონ მოვა ჩემთან ეს სიკეთე, რასაც ელოდებით. ბავშვურად გჯერათ რაღაცა ლამაზი სამყაროს ფერების, ხო? მეოთხე, სიტუაცია თქვენთან მიმართებაში ნახოთ. სიტუაცია თქვენთან მიმართებაში. ეს სიტუაცია ცოტა არ იყოს, ტვირთად გაწევთ. ეს არის მოსაწესრიგებელი და ეს ყოველთვის გახსოვთ, ყოველდღიურად, ყოველწუთიერად გახსოვთ, რომ ეს პრობლემა არის თქვენ ცხოვრებაში და ეს რომ უნდა მოწესრიგდეს და დალაგდეს. და აი ძალიან გძგუნავთ. ძალიან გძგუნავთ, რომ არაფერი აღარ გინდათ, არაფერი არ გახარებთ, ვერაფერს ვერ აკეთებთ. თქვენ გენატრებათ, აიცით რა, რომ აი თავისუფლად, თავისუფლად გახვიდეთ სადმე მინდორში და დაიყვიროთ ძალიან ხმამაღლა, რომ გამოუშვათ აი ეს ბოღმა, წენა თუ რაც არის, აი ეს თქვენი სურვილი. ვნახოთ მეხუთე. როგორი ენერგიები ტრიალებს ამ სიტუაციაში? ვნახოთ ერთი, როგორი ენერგიები ტრიალებს ამ სიტუაციაში. აი როგორია. ინდა იანი ენერგიები ნახეთ, როგორი სავსეა, სიყვარულით სავსე. ხორციელი ტრფობით სავსე, ვნებით სავსე. ეს არის ადამიანი, ან ორი ადამიანი, რომლებიც ну а я ასეთი ბობისთვის არიან, ასე ვთქვა, ამ სამყაროში. ეს არის მეხუთე. როგორი ენერგიები ტრიალებს ამ სიტუ ასეთი ენერგიები ტრიალებს. და შეიძლება ითქვას, რომ აი სიტუაცია, რომელიც თქვენ არ გასვენებთ, არის თქვენ ცხოვრებაში, როგორც მეხსიერებაში დალექილი. ძიმეთ გაწევთ. ან მისი გამეორება გინდათ, ან საერთოდ მოშორება გინდათ აი ამ სიტუაციის დამოკლეჯა თქვენი გონებიდან, თქვენი მეხსიერებიდან. რაღაცა გახსენდებათ ძალიან, როგორც ძალიან დიდი ბედნიერება. მაგრამ ვერ აღწევთ თავს. თქვენ ვერ აღწევთ თავს, მაგრამ აი ამ არგანზე კი ეს არის თვითონ ბუდა, რომელმაც მიწიერი ვნებები შეიგრძნო და გაინთავისუფლა თავი მისგან და დაახლოვდა სამყაროსთან, იმიტომ რომ მან გადაფასება მოახდინა, რომ ამ მიწიერ ვნებებში და მატერიალურ აი ამ ვნებებში არაფერი არ ყრია, ეს არის მხოლოდ წარმავალი. წარმავალი და რო უფრო უპირატესიც არსებობს, ეს არის სულიერება, სულიერებაზე ფიქრი. ეს არის ბუდა. ბრძენი ადამიანი. მე-6-ე. როგორ ხედავს თქვენს ენერგიებს ტარო? თქვენს ენერგიებს ტარო ასეთნაირად ხედავს. თქვენ რაღაცა პერიოდი ქონდათ ისეთ წარმატების, შეიძლება ითქვას, რომ გზნობდით თქვენს წარმატებას, თქვენს ენერგიის მოზღვავებას, რომ ხართ ბევრზე უპირატესი, თქვენს თავზე დიდი წარმოდგენით. მაგრამ რა მოხდა შემდეგ? ამ წარმატების მორევში ჩაებით, ხო? ჩაგიხვიათ ამ მორევმა. აი ამიტომ ეს არკანი არის ძალიან საშიში. ერთის მხრივ ძალიან ტკბილი, ძალიან მაცდური, მაგრამ მეორეს მხრივ საშიში. ხედავთ ალბათ, ხო, აქ ადამიანი ზის ვეფხვზე, ვეფხვიანი მტაცებელი ცხოველი, ხო? ჩვენ არ ვიცით ეს ვეფხვი როდის გაიღვიძებს მასში მტაცებლის ინსტინქტი. ჩვენ არ ვიცით. ამიტომ ყოველთვის ფრთხილად უნდა ვიყოთ დიდ წარმატებასთან, რომ ჩვენს წინააღმდეგ არ მოტრიალდეს. ეს არის გამაფრთხილებელი არკანი ბევრისთვის. წარმატების დროს უნდა ვიყოთ ფრთხილად.
იმიტომ რომ ამ დროს წყალქვეშა დინებები არის ძალიან ისე ასე ვთქვათ, გამოჩნდებიან ხოლმე უარყოფითი ძალები. მეშვიდე სიტუაციის შემოტრიალება. ვნახოთ, უკვე ეს არკანი არის დამაგვირგვინებელი ამ ჩვენი საუბრის და ეს არის პასუხის გამცემიც. სიტუაცია ძალიან მალე სათქვენოდ შემოტრიალდება. აი ამისი პასუხი უნდა იყოს ეს. მეშვიდე არკანი. მე ვამტკიცებ, რომ შემოტრიალდება სათქვენოდ სიტუაცია. მაგრამ ჯერ არ ვიცით აროს პასუხი. შემოტრიალდება კი? ვნახოთ. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. არის პერსპექტივა იმ შემთხვევაში, ნახეთ, პირობებს გიყენებთ სამყარო ტაროსენით, პირობებს გიყენებთ, პირობას უფრო სწორად. იმ შემთხვევაში თუ თქვენ იზრუნებთ საკუთარ სხეულზე, საკუთარ სულზე, მათ სისუფთავეზე, მაშინ არის პერსპექტივა, რომ შემოტრიალდეს სათქვენოდ. აი ესეთი პირობა წაგიყენათ. გინდათ გაწყობდეთ, გინდათ არა. ესეთია პასუხი. მეშვიდე არკანის, რომელიც სათაურს პასუხობს. სიტუაცია ძალიან მალე სათქვენოდ შემოტრიალდება. შემოტრიალდება იმ შემთხვევაში, თუ თქვენ გამოასწორებთ, თუ თქვენ დაიფერთხავთ აი ამ თქვენს ქვეცნობიერს, თქვენს გონებას, თქვენს აზრებს, უარყოფით აზრებს გაფანტავთ აქედან, თქვენგან განდევნით ბოღმას, შურს, პატივმოყვარეობას, სიბილწეს და მოახდენთ გადაფასებას, რომ ასე არ შეიძლება და რომ აი ასე, აი ამ გზით უნდა ვიცხოვრო. ეს გზა დამღუპველია ჩემთვის, მე ეს გზა უფრო გადამარჩენს. ადამიანს რისთვის აქვს გონება? რისთვის აქვს გონება ადამიანს? რომ მან თავი გადაირჩინოს, ხო? ცხოვრება ბევრ არჩევანს გვთავაზობს, იმას, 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 მაგრამ ჩვენი გონებით ჩვენი თავი უნდა გადავირჩინოთ. ძალიან ადვილი ადამიანის დაღუპვა, ძალიან. ძალიან ადვილად იძირება ადამიან ჭაობში. იქიდან ამოსვლა კი ძალიან ძნელია. აქ თქვენ ჩანხართ უკვე, როიტყვიან რაღაცა, ნაწილობრივ უკვე ჭაობში ხართ. ამიტომ კიდევ და კიდევ გიმეორებთ სამყაროს ენით, უფრო სწორად ტაროს ენით, გთავაზობთ სამყარო შემოთავაზებას. და ეს არის ერთგვარი გაფრთხილება. იზრუნეთ საკუთარ სხეულზე, იზრუნეთ საკუთარი სულის სიწმინდეზე, სისუფთავეზე. წინააღმდეგ შემთხვევაში, ნუ აღარ დავამთავრებ უკვე. დანარჩენი თქვენ მიხვდებით. დანარჩენს. აი ესეთი სიტუაცია შემოკარგებო. ანუ სიტუაცია ძალიან მალე სათქვენოდ შემოტრიალდება. შემოტრიალდება იმ შემთხვევაში, თუ გაითვალისწინებთ სამყაროს რჩევას, რომელიც ზრუნავს ყოველ ჩვენთაგანზე და მათ შორის თქვენზედაც. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ და რომ იყავით ჩემთან ერთად, ვინც მომყვებით დღემდე, ვისაც აქვს გამოწერილი ტაროს არხი, ვინც ახლა იწერთ, ყველას უღრმესი მადლობა. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ ტარო. ეს არის ერთგვარი ფსიქოლოგიური რჩევები, ფსიქოლოგიური საუბრები, რომელიც ტაროს გაშლაზე უფრო მეტია. დამიჯერეთ. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. მომავალ შეხვედრამდე.